ეკოლოგიური პრობლემების აღმოფხვრაში მცირედი წვლილი შეტანის მიზნით ანუკი არეშიძის ჩვენებაზე 500 ძირი ნერგი დარიგდა. ვაკის პარკი კი ვერსალის ბაღად გადაიქცა. დიზაინერი უარს ამბობს ბუნებრივ ტყავზე, ამიტომაც კოლექციაში აქცენტი ხელოვნურ ტყავზე გაკეთდა. ეს არის კოლექცია 21 საუკუნის ქალებისთვის, საქმიანი, აქტიური და წარმატებული ადამიანებისთვის ნებისმიერ სფეროში. ამიტომაც ჩვენების ბოლოს დიზაინერი პოდიუმზე შვილებთან ერთად გამოჩნდა და როგორც თავად აღნიშნა, სურს ქალებისთვის მამოტივირებელი იყოს, აკეთონ საყვარელი საქმე, რაშიც დაბრკოლება, ოჯახი და შვილები ნამდვილად არ არის. ფერები არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი ყველა კოლექციაში, იმიტომ რომ რაღაცნაირად სხვანაირად გრძნობ და აღვიქავ ჩემ სამყაროში ფერებს და ვცდილობ ხოლმე რომ ეს პალიტრა გადავიტანო უკვე კოლექციაში და რაღაცნაირად განვავითარო და ხშირად ვუხამებ ისეთ ფერებს, რომელიც შეიძლება არ იყოს ერთმანეთთან კარგი, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც სიამოვნებს თვალს. ეს კოლექცია არის გაზაფხული-ზაფხული 2020, აქედან გამომდინარე ფერები უფრო იყო ღია, მაგრამ პირველად მოხდა, რომ გაზაფხული-ზაფხულის კოლექციაში მქონდა ასევე შავიც. ძალიან კარგი იყო, მე ზოგადად მივესალმები, ეს სფერო ძალიან ვითარდება ჩვენს ქვეყანაში, ბევრი ნიჭიერი ადამიანია და ყველას ანუკის ყველა დიზაინერს მინდა წარმატებები უსურვო და ყველა ქალბატონს მინდა უთხრა, რომ შვილები არ არის დამაბრკოლებელი პირიქით, ეს ხელი შემწყობი არის წარმატებისთვის. ძალიან ნაზი იყო, ძალიან ჰაეროვანი და ანუკი იყო, აი ბევრი ანუკი დადიოდა, რაც ძალიან სასიამოვნო იყო. კოლექცია არის ძალიან ბჭყვიალა, ქალური, ელეგანტური და გლამორული, რომელიც მე ძალიან მიყვარს და სიამოვნებით ჩავიცმობდი ყველა დასაცვლს, რაც იყო წარმოდგენილი. 2020 წლის გაზაფხული-ზაფხულის კოლექციით ზღაპრული განწყობა შექმნა დათუნა სულიკაშვილმა ვახტანგ კახიძის მუსიკალურ ცენტრში. მოდელები ტრადიციულად შავ-თეთრ სამოსში შემოსა და ორკესტრის ფონზე პოდიუმზე გაიყვანა. ტრადიციული ფერების გარდა დიზაინერმა ამ შემთხვევაში მალინისფერი სამოსით შექმნა, რომლებსაც სამეფო დეტალები ამშვენებდა. ბავშვობის, აი რაღაცა ზღაპრების, გმირების, დავარქმევდი რაღაც ასეთი შტაგონება იყო ამ კოლექციაში. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ექსპერიმენტი იყო და ძალიან დიდი რისკიც ესეთი რაღაც გაკეთება. დათუნა გვანებირებს რაღაცა განსაკუთრებული სანახაობებით ხოლმე და სულ ველოდები, რომ შემდეგი რა იქნება და ყოველთვის ახერხებს, რომ გაგვაოცოს ხოლმე. ამ შემთხვევაში იყო ძალიან, როგორ ვთქვა, პომპეზური, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ორკესტრის თანხლებით მიმდინარეობდა ჩვენება და იყო აბსოლუტურად მაღალი კლასის, ასე ვთქვით, ესე შევაფასებთ, კლას შოკში ვარ, იმიტომ რომ ეს იყო აი არაჩვეულებრივი წარმოდგენა, როგორც კოლექცია, ასევე იდეა, განხორციელება, კრეატივი, ყველაფერი იყო არაჩვეულებრივი და თან ეს მარგალიტი და ბარხატი ჩემთან ძალიან ახლოს იყო ეს კოლექცია და მოკლედ ძალიან ახთოვანებული ვარ. არაჩვეულებრივი, უზადო დაწერილი, გათვლილი ყველა ნიუანსამდე სცენარი, როგორ უნდა დაწყებული იყოს, როგორ უნდა გამოსულიყო ეს ორკესტრი, ეს მუსიკა, დარბაზი, შუქი. ბრავო დათუნა, გილოცავ, ვამაყობ, რომ შეხარ ჩემი თანამემამულე. ეს ყოველთვის აწყობს დღესასწაულს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საოცარი ჰარმონია არის, შერწყმარი ყველაფრის ერთად, დარბაზის, მუსიკის, კოსტიუმის, ყველაფრის აბსოლუტურად და ულოცავ ამ ძალიან დიდ წარმატებას. აღსანიშნავია, რომ Mercedes-Benz მოდის კვირეულზე 100-ზე მეტი საერთაშორისო სტუმარი ჩამოვიდა. კვირეულის დახმარებით დღეისთვის უკვე იყიდება ქართველი დიზაინერების სამოსი მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში, ყველაზე პოპულარულ გალერეებსა და ბუტიკებში.